سالومه سامانداشولی უკვე არის ხაზზე და მასთან უნდა განვაგრძოთ საუბარი ამ ორივე მნიშვნელოვან თემაზე. მოგესალმებით ქალბატონ სალომე, მადლობას გიხდით თქვენ დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონ სალომე, დავიწყოთ პირველი თემით, ცვლილებებით, რომელიც ქართულმა ოცნებამ ისევ საარჩევნო კოდექსში უნდა შეიტანოს. დელეგატები, როგორც მდინარაძის განცხადებით გავიგეთ, ერთადერთი რაც ამ ცვლილებათა პაკეტში მდინარაძეს არ მოსწონს, არის მხოლოდ სიტყვა დელეგატები. დანარჩენი ყველა ფერი მართველი გუნდისთვის მისაღებია და ამბობენ, რომ ამით არაფერი არ იცვლება პროპორციული სისტემით ჩატარების წესში. რა მაშინ რაში სჭირდება მართველ გუნდს ამ ცვლილების შეტანა საარჩევნო კოდექსში? მადლობთ მოწვევისთვის, მიმესალმებით თქვენს მაყურებელს. მე ვფიქრობ, რომ გასაგებია ყოველთვის, რაც ხდება ქართული ოცნების მხარდაჭერა, ჩვენ როგორც არაერთხელ ვთქვით, არის ისტორიულ მინიმუმზე დასული ჩვენს ქვეყანაში. მათ ეს ძალიან კარგად იციან სინამდვილეში, იმიტომ რომ თავადაც ატარებენ გამოკითხვებს და თვითონაც იციან, რომ იმის გამო, რომ უკვე ძალიან ღიად ხედავს ჩვენი საზოგადოება, რომ ეს არის ხელისუფლება, რომელიც რუსეთს ემსახურება და არა საკუთარ ხალხს, ეს არის ხელისუფლება, რომელმაც გააღატაკა საქართველოს მოქალაქეები, თუმცა თვითონ ძალიან გამდიდრდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები ელიტური კორუფციის შედეგად. იმის გამო, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, რაც შეეხება უმუშევრობას, გაზრდილ ფასებს და გაუარესებულ ცხოვრების სტანდარტს, ქართული ოცნება გრძნობს, რომ მოახლოვდა ის დღე, როდესაც ქართველი ხალხი მათ ძალიან გასაგებად და ძალიან მყარად ეტყვის უარს ხელისუფლებაში მათ დარჩენაზე. ამიტომ ჩვენ ვხედავთ, რომ ისინი აი სხვადასხვა გზებით, მათ შორის მოვიგჯერდა რაღაც საარჩევნო ცვლილებების ინიცირების გზით, ცდილობენ, რომ როგორმე სისტემა მოირგონ საკუთარ თავზე და საკუთარ დღისწესრიგზე. მე ერთ რამეში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ დღეს უკვე საზოგადოებრივი კონსენსუსი იმდენად მყარად არის ჩამოყალიბებული ქართული ოცნების წინააღმდეგ, მათ შორის იმიტომ, რომ საზოგადოებამ დაინახა, ხო ჩვენ ფაქტიურად ბეწვზე გადავრჩით, რომ არ დავრჩით ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატის სტატუსის გარეშე, თუმცა დღეს ჩვენ გვაქვს უზარმაზარი პრობლემა. უკრაინასთან და მოლდოვასთან დაიწყება უკვე მოლაპარაკებები გაწევრიანებაზე, საქართველო ისევ რჩება გეოპოლიტიკურ გაუგებრობაში, მე დავბრუნდი სწორედ ბრიუსელიდან ახლა, სადაც ძალიან ძიმე შეფასებები მოვისმინე, რაც შეეხება ევროკავშირის მოთხოვნების შესრულებას და მათ შორის ის ცვლილებები, რაზეც თქვენ მეკითხებით, რა თქმა უნდა არ დაეხმარება ამ თვალსაზრისით საქართველოს იმ მოთხოვნების შესრულებაში, რაც უკავშირდება სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების და დემოკრატიული გარემოს გაუმჯობესებას. ასე რომ ყველა ამ მიზეზების გამო ქართულმა ხალხმა იცის, რომ უნდა დასრულდეს ეს ხელისუფლება შემდეგ არჩევნებზე და ამ გადაწყვეტილების შეცვლას ვერანაირი საკანონმდებლო ცვლილებები ვერ უშველის. ამაში მე დარწმუნებული ვარ, რაც არ უნდა ილუზიებში იყოს დღეს მართველი პარტია. თუმცა პროპორციული არჩევნები, რომელსაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ითხოვდა საზოგადოებაც, ოპოზიციაც პირველ ჯერზე პროპორციული სისტემით არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებით ქართულმა ოცნებამ საზოგადოება 2020 წელს გადააგდო, ერთგვარად იყო ოპოზიციისთვის შანსი, რომ თანაბარ პირობებში ჩაეტარებინა არჩევნები. ამ შემთხვევაში ეს თანაბარი პირობები ირღვევა, ქალბატონ სალომე? თუ კი გვეყოლება მაჟორიტარის ნაცვლად დელეგატი, თუ კი იქნება მითითება, რომ კონკრეტული ადამიანის სახელით და გვარით მოხდეთ მანიპულირება და არა პარტიის მიხედვით? რა თქმა უნდა, ამისი ეს არის ამოცანა, ხო? ქართული ოცნების ამოცანა არის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სწორედ აი ამ საარჩევნო მანიპულაციების გზით, იმიტომ რომ აგებენ ისინი არჩევნებს, არჩევნების გზით მარცხდება ქართული ოცნება. ეს მათ იციან ძალიან კარგად. ამიტომ იგონებენ აი ამ, ასე ვთქვათ, ყველა ხედავთ, ხო? ან ყოველ კვირას ფაქტიურად ქართული ოცნება გამოდის რაღაც ახალი ინიციატივით, როგორ უნდა მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ხალხმა მტკიცედ გადაწყვიტა, რომ აღარ უნდა მართოს ეს ქვეყანა ბიძინა ივანიშვილმა, როგორ გაუფორმოს ივანიშვილს კიდევ ერთ ჯერზე, კიდევ ერთხელ დალაუფლება. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ პირველ რიგში, რომ ეს ცვლილებები არც, ასე ვთქვათ, გავა და ამას ჩვენ ვნახავთ, მათ შორის იქნება ძალიან სერიოზული რეაგირება ამაზე ჩვენი დასავლელი პარტნიორებისგან.
და მეორე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ არანაირი სისტემის ცვლილებები, რომელიც თავის შეიძლება მოიტულოს ქართულ მოცნებამ, არ უშვალის იმას, რომ სამი ვადით ამ ქვეყნის მართვის შემდეგ, მას შემდეგ, რაც აბსოლუტურად გაღატაკებულია საქართველოს მოქალაქეების დიდი უმრავლესობა, ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს ჩვენს ქვეყანაში და 200,000 სამუშაო ადგილის დეფიციტი შექმნა ამ ხელისუფლებამ. 200,000 სამუშაო ადგილით ნაკლები არის საქართველოში, ვიდრე უნდა იყოს ქართული ოცნების ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად. ჩვენ ყველა შემთხვევაში დავასრულებთ აი ამ მართველობას რუსულ რეჟიმს დარწმუნებული ვარ შემდეგ არჩევნებზე. კელტონ, ქალტონ სალომე, დღეს 2 საათიან გამოშვებაში ჩვენი სტუმრები საუბნობდნენ იმაზე, რომ ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს საერთაშორისო საზოგადოებას, ექნება საერთაშორისო საზოგადოებას ამ არჩევნებზე და დამკვირვებლის როლში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ხმების დაცვის პროცესი ოპოზიციის მხრიდანაც. კონკრეტული გეგმების იმუშავებს ოპოზიციური პარტია. როგორი უნდა იყოს ეს ხმების დაცვის პროცესი? გასაგებია, რომ იცვლება სიტუაცია და ბევრად ადრე ჩამოვლენ დამკვირვებლები ჩვენს ქვეყანაში და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა თავად პარტიებმა რა უნდა მოაბილიზონ, ან როგორ უნდა იყვნენ თავად ამომრჩევლებთან, მხარდამჭერებთან ერთად მობილიზებული, რომ არ გახდეს შესაძლებელი ამ ხმების დაკარგვა, რომელზეც არის მოტივირებული ქართული ოცნების ხელისუფლება. პირველ რიგში არჩევნებზე გამარჯვების საწინდარი ეს არის მაღალი აქტივობა და ამიტომ არის, რომ ჩვენ რა თქმა უნდა მხარს უჭერთ ყველა ინიციატივას, რომელიც უკავშირდება ემიგრანტებისთვის შესაძლებლობის მიცემა, რომ მიიღონ მონაწილეობა არჩევნებში, მაგრამ არა მხოლოდ. აუცილებელია მაქსიმალური მობილიზაცია არჩევნებზე იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი ამომრჩეველი მივიდეს და დააფიქსიროს საკუთარი ხმა, იმიტომ რომ მაღალი აქტივობა არჩევნებზე თავისთავად არის ყველაზე კარგი გარანტია იმის, რომ მანიპულაციის შესაძლებლობები ქართულ ოცნებას ექნება შეზღუდული. ამიტომ ლევო მათ შორის პირველ რიგში საკუთარ დროს ხარჯავს არამხოლოდ იმაში, რომ ჩვენ ავუხსნათ ამომრჩეველს ჩვენი ხედვა, როგორ ვაპირებთ, რომ შევქმნათ ქვეყანაში 200,000 სამუშაო ადგილი, როგორ ვაპირებთ, რომ დასრულდეს ანაკლიის პორტის პროექტი და სხვა მეგაპროექტები, როგორ განხორციელდეს და როგორ ვაპირებთ, რომ პენსია გაიზარდოს 1000 ლარამდე, როგორ უნდა დასაქმდნენ ახალგაზრდები, როგორ უნდა შევთავაზოთ მათ ანაზღაურებადი პრაქტიკა უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ. არამედ ასევე ჩვენი აქტივობა უკავშირდება მობილიზაციას იმისთვის, რომ ჩვენ უზრუნველყოთ მაღალი თანამონაწილეობა არჩევნების პროცესში, ანუ მოქალაქეების ჩართულობა. ამის პარალელურად, რა თქმა უნდა, ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ მათ შორის ბრიუსელში ჩემი შეხვედრების დროს ღიაც იყო ნათქვამი, რომ საქართველოსთან ევროკავშირის ურთიერთობების მომავლის ბედი გადის სწორედ სამართლიანი და თავისუფალი არჩევნების ჩატარებაზე. ანუ ჩვენთან ევროკავშირი მოლაპარაკებებს გაწევრიანებაზე არ დაიწყებს, სანამ არ ჩატარდება არჩევნები, რომელიც იქნება შესაბამისად შეფასებული, როგორც სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები. ამიტომ თუ ქართული ოცნება გადაწყვიტავს, რომ წავიდეს ქართული ხალხის ნების წინააღმდეგ, არამხოლოდ საარჩევნო დღეს გამოხატული ნების, არამედ იმ მთავარი ისტორიული არჩევანის წინააღმდეგ, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, რომ ამ ქვეყნის მომავალი არის ევროპაში, ფასი, რომელიც დაუჯდება ბიძინა ივანიშვილს, იქნება ბევრად უფრო მაღალი, ვიდრე არჩევნების წაგება და მშვიდად, ასე ვთქვათ, არჩევნების წაგებული არჩევნების შემდეგ ხელისუფლების დათმობა. ასე რომ ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ, ლევოზე ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, როგორც საერთაშორისო თანამეგობრობასთან, ასევე ჩვენს მოქალაქეებთან და ცხადია, ამ თვალსაზრისით მნიშვნელოვანია კოორდინირება მოხდეს ყველ ოპოზიციურ სპექტრში, რომ ჩვენ მაქსიმალურად უზრუნველყოთ მაღალი ჩართულობა ერთის მხრივ საერთაშორისო დამკვირვებლების და მეორეს მხრივ აქტიურობა, კოორდინირება იმ რესურსების, რაც არის საჭირო არჩევნების ჩასატარებლად, იქნება ეს კომისიის წევრები, სადამკვირვებლო საქმიანობა თუ სხვა.
კი ბატონო, ქალთან სალომე, აი თქვენ ახსენეთ ემიგრაციაში მყოფი ქართველები და ჩვენ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ვსაუბრობთ იმაზე, რამდენად მნიშვნელოვანია სრულფასოვნად ამ ადამიანების საარჩევნო პროცესში ჩართვა და რომ მათ მიეცეთ შესაძლებლობა ხმის მიცემის. სულ ცოტა ხნის წინ წავიკითხე მამუკა მდინარეძის განცხადება, რომელიც ამბობს, რომ 30-40 და 50 მოქალაქის გამო მარტო ჩვენ კი არა, ბევრი სხვა ქვეყანა ვერ ახერხებს საარჩევნო უბნების გახსნასო და შესაბამისად სპეკულაცია არის ამაზე აპელირება ოპოზიციის მხრიდანო. რეალურად არსებობს თუ არა რესურსი იმის, რომ დამატებითი უბნების გახსნა მოხდეს საზღვარგარეთ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის და რა არის საჭირო? უბრალოდ კოორდინირებული მუშაობა საგარეო საქმეთა სამინისტროსი და ცენტრალური საარჩევნო კომისიის თუ კიდევ სხვა რამე დეტალები, რაც ართულებს პროცესს? ხო, მამუკა მდინარეძეს იმის თქმა დაავიწყდა, რომ სხვა ქვეყნების ხელისუფლებას, დემოკრატიული ქვეყნების არ აქვს გამიზნული პოლიტიკა, რომ საკუთარი ქვეყანა დაცალოს ქვეყნის მოქალაქეებისგან, რაც არის ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკა, რომელსაც აწარმოებს 12 წლის მანძილზე. მან ჯერ კიდევ მრავალი წლის წინ განაცხადა, რომ უნდა წავიდნენ ამ ქვეყნიდან ქართველები და როგორც აღმოჩნდა, ესე იგი, რუსებმა უნდა ჩაანაცვლონ, ისინი ესე ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ ნახეთ გამიზნული პოლიტიკა, რომლის შედეგადაც ქვეყანა იცლება მოქალაქეებისგან, ყოველი მეექვსე მოქალაქე ფიქრობს წასვლას, ჯერ ვინც არ წასულა, და დაახლოებით მეოთხედი მოქალაქე, 250,000-მდე არის გასული ჩვენი ქვეყნიდან რუსული ხელისუფლების მართველობის შედეგად. იმიტომ რომ ეს არის ხო მათი გამიზნული პოლიტიკა, არის რომ ქვეყანა დაიცალოს საქართველო ქართველების გარეშე. ეს არის მრავალწლიანი ოცნება რუსეთის, რომელსაც ქართული ოცნება, რომელიც სინამდვილეში რუსული ოცნებაა, ყველანაირი გზით ცდილობს რომ აღდინოს. ამიტომ რა თქმა უნდა, მდინარაძეს და რუსულ ოცნებას აქვს დღის წესრიგში ის, რომ ამ ხალხს არ მიეცეს შესაძლებლობა არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს, იმიტომ რომ გააგდეს ამ ქვეყნიდან, აიძულეს. ისინი უტოლვილები არიან, ფაქტიურად უტოლვილები, ეკონომიკური უტოლვილები ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკის შედეგად, რომ მათ არ მიეცეს შესაძლებლობა არჩევნებში მონაწილეობა მიიღოს. მაგრამ ჩვენ ამ თვალსაზრისით გავაგრძელებთ, მათ შორის ჩვენ ყოველთვის ვთქვათ ამ საკითხს, ჩვენ აქვს ოპოზიციას ბერკეტი თუნდაც საერთაშორისო, ბოდიშს გიხდით, აქვს ოპოზიციას ბერკეტი თუნდაც აი საერთაშორისო საზოგადოებასთან ხშირ კომუნიკაციაზე საუბრობდით თქვენ ცოტა ხნის წინ, თუნდაც საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლის შედეგად მიიღოს აი ამ მოთხოვნაზე დადებითი პასუხი? მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მათ შორის შეხვედრებზე იმ ქვეყნების წარმომადგენლებთან, სადაც არის დიდი დიასპორა ქართული, ყოველთვის ვაყენებ დღის წესრიგში ამ საკითხს და ვთხოვთ მათ, რომ ითანამშრომლონ შესაბამისად ჩვენს ხელისუფლებასთან, რომ უზრუნველყოფილი იქნას მაქსიმალური შესაძლებლობა არჩევნებში მონაწილეობის მისაღებად ჩვენი მოქალაქეების, ვინც საზღვარგარეთ ცხოვრობს, და ძალიან პოზიტიური გამოხმაურება არის ამაზე. ანუ თუ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური ნება იქნება, მე დარწმუნებული ვარ, რომ შესაბამისი ქვეყნის ხელისუფლების მხრიდან იქნება ყველგან თანამშრომლობა იმის უზრუნველსაყოფად, რომ არჩევნების დღეს ჩვენმა მოქალაქეებმა, რომლებიც ფაქტიურად ისინი წარმართავენ ამ ქვეყნის ეკონომიკას, ჩვენი ქვეყანა დგას, აი ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური, ასე ვთქვათ, რაღაცა სტაბილურობაც კი უკავშირდება ფაქტიურად ამ ადამიანების შრომის შედეგად მოპოვებულ სახსრებს, და მათ რო არ მიეცეთ შესაძლებლობა საკუთარი პოლიტიკური ნება გამოხატონ, ეს არის პირდაპირ დარღვევა ყველანაირი წარმომადგენლობითობის პრინციპის, ხო? იმიტომ რომ მათ ძალიან მძიმე სიტყვა აქვს სათქმელი ამ არჩევნებზე და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ამისი უზრუნველყოფა მოხდეს. თუმცა ცხადია, გადაწყვეტილებას, ასე ვთქვათ, საბოლოო ბერკეტები გადაწყვეტილების არის ხელისუფლების ხალხში და ჩვენ ნახეთ მათ შორის, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს არანაირი პასუხი არ აქვს შეკითხვაზე, როგორ აპირებს, რომ უზრუნველყოს ჩვენი თანამოქალაქეების ხმის არჩევნებში მონაწილეობის უფლების დაცვა
და ჩვენ გავაგრძელებთ ზეწოლას ხელისუფლებაზე, მათ შორის ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობის გზით. კი ბატონო, და ბოლო კითხვა ქალბატონ სალომე, რატომ არის ასე თუარზე ქართული ოცნების ხელისუფლება? იმიტომ რომ ემიგრანტთა ხმებმა შესაძლოა დრამატულად შეცვალოს მაჩვენებელი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე? შეკითხვა ვერ გავიგე უკვე. რატომ არის ასეთი წინააღმდეგი ქართული ოცნების ხელისუფლება? იმიტომ რომ შესაძლოა დრამატულად შეიცვალოს შედეგები, თუ კი ემიგრაციაში მყოფი ქართველები სრულად ჩაერთვებიან თქო პროცესში. ქართულ ოცნებას ძალიან ცუდად აქვს საქმე და ამიტომ ყნებისმიერი ხმა მათთვის, ანუ ყველა ხმას აქვს მნიშვნელობა და ამიტომ არის რომ ესეთ გააფრთხებული იბრძვიან, ხო? ახლა ჩვენ ხო ვხედავთ, აბსურდია, ახლა თავისთავად აი შეხედეთ, ხო, მოცემულობას. გამოდის კობახიძე და აცხადებს, რომ 60% უჭერს მოქალაქეებს თურმე ქართულ ოცნებას ხარს და ამის პარალელურად ყველანაირად ცდილობენ, რომ თუ შეუძლიათ ვინმეს, მათ შორის ემიგრანტებს, ხმის უფლება წაართვან, ცდილობენ, რომ საარჩევნო სისტემა შეცვალონ, რომ საკუთარ თავზე მოირგონ. პასუხს თვითონ ცემს ქართული ოცნება იმ შეკითხვას, თუ რამდენი ადამიანი უჭერს რეალურად მათ ხარს. და სიმართლე არის, რომ 10 საქართველოს მოქალაქედან 7-ზე მეტი უკვე ითხოვს, რომ დასრულდეს ქვეყანაში რუსული ხელისუფლება და მათ შორის ემიგრანტებისთვის ხელისუფლების შეზღუდვის ცდელობაც უკავშირდება აი ამ სრულიად განადგურებულ პოზიციას, რომელიც დღეს აქვს გამორჩეულში რუსულ ხელისუფლებას. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ შევძლებთ ყველა შემთხვევაში მობილიზება სათანადო გაკეთდეს, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ ქართველი ამომრჩევლის, იმიტომ რომ სახელმწიფოს, ჩვენი სახელმწიფოს არსებობის ბედი წყდება შემდეგ არჩევნებზე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველა მოქალაქე შესაბამისი პასუხისმგებლობით მიუდგება ამ საქმეს და დაასრულებს ქართული ოცნების 12 წლიან კოშმარს შემდეგ არჩევნებზე თავისი საარჩევნო ხმით. მადლობა სალომე სამადაშოს ვემშვიდობებით.